მოგესალმებათ ინოვაციური ონლაინ პროექტი. მე ვარ თამარ გუგუნიშვილი და ეს არის ჩვენი ალგებრული ნაწილის მეოთხე ვიდეო ლექცია. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ რაციონალურ რიცხვებზე, კერძოდ წილადებზე. დავიწყოთ რაციონალური რიცხვებით. n შეფარდებული n სახის რიცხვი, სადაც n არის მთელი, ხოლო n ნატურალური ვუწოდებთ რაციონალურ რიცხვთა სიმრავლეს, რომელსაც აღნიშნავთ 5. m გვაქვს მრიცხველი, ხოლო n არის მნიშვნელი. რაც გვიჩვენებს, რომ რაღაც მთელი დაყოფილი გვაქვს n ტოლ ნაწილად და აღებული გვაქვს m ნაწილი. მაგალითად დავწეროთ წილადები 2/7, ასევე იქნება 3/5, 11/25 და ასე შემდეგ. რაც გვიჩვენებს, რომ მთელი დაყოფილი გვაქვს 7 ტოლ ნაწილად და აღებული გვაქვს 2 ნაწილი. მთელი დაყოფილია 5 ტოლ ნაწილად და აღებული გვაქვს 3 ნაწილი და ასე შემდეგ. წილადები არსებობს ორი სახის, წესიერი და არაწესიერი. როდესაც m ნაკლებია n-ზე, წილადი არის წესიერი. როდესაც m მეტია ან ტოლი n-ის, წილადი არის არაწესიერი. დავწეროთ წესიერი წილადის მაგალითები, მაგალითად 2/5, 3/13, -1/7 და ასე შემდეგ. არის წესიერი წილადები, ხოლო არაწესიერი წილადია 5/5, 7/2, 25/13 და ასე შემდეგ. როგორც ხედავთ, წესიერი წილადები ნაკლებია 1-ზე, ხოლო არაწესიერი წილადები მეტია ან ტოლი 1-ის. არაწესიერი წილადიდან მთელი ნაწილის გამოსაყოფად აუცილებელია, რომ წილადის მრიცხველი გავყოთ მნიშვნელზე. მიღებული არასრული განაყოფი იქნება მთელი რიცხვი, ნაშთი დავწეროთ მრიცხველში, ხოლო მნიშვნელი გადავიტანოთ უცვლელად. მაგალითად დავწეროთ რიცხვი 10/13. აღნიშნული წილადი გადავაქციოთ შერეულ რიცხვად. ეს იქნება 10-ში 3, ვიცით რომ მოთავსდება 3-ჯერ და ეს არის არასრული განაყოფი. 3 დავწეროთ წილადის ხაზი, რიცხველში დაგვრჩება ნაშთი 1, ხოლო მნიშვნელი გადავა უცვლელად. წილადის მნიშვნელობა არ შეიცვლება თუ მის მრიცხველსაც და მნიშვნელსაც გავამრავლებთ ან გავყობთ ნულისგან განსხვავებულ ერთსა და იმავე რიცხვზე. მაგალითად დავწეროთ წილადი 2/3 და გავამრავლოთ რაიმე რიცხვზე, ეს იყოს 5 და მნიშვნელიც გავამრავლოთ 5-ზე. აუცილებლად ისევ გვექნება 2/3. თუ დავწერთ რიცხვ 7/9 და გავყობთ წილადის მრიცხველსაც და მნიშვნელსაც ნულისგან განსხვავებულ ერთსა და იმავე რიცხვზე. 7 გავყოთ 5-ზე და 9-ს გავყოთ 5-ზე. საბოლოოდ აუცილებლად მივიღებთ იგივე წილადს და ეს იქნება 7/9. რიცხველისა და მნიშვნელის გაყოფას ნატურალურ რიცხვზე ეწოდება წილადის შეკვეთა. თუ კი წილადის მრიცხველსა და მნიშვნელს გავყობთ მათ უდიდეს საერთო გამყოფზე, ამ შემთხვევაში მივიღებთ უკვეც წილადს. დავწეროთ მაგალითად რიცხვი 5/25. რაც იქნება, თუ გვინდა რომ დავიყვანოთ ის უკვეც წილადამდე, უნდა ვიპოვოთ მათი უდიდესი საერთო გამყოფი. უდიდესი საერთო გამყოფი იქნება 5, 5 რომ გავყოთ 5-ზე არის 1, 25 რომ გავყოთ 5-ზე იქნება 5. დავწეროთ კიდევ ერთი მაგალითი 12/15. მათი უდიდესი საერთო გამყოფი იქნება 3, 12 რომ გავყოთ 3-ზე ეს არის 4, ხოლო 15 რომ გავყოთ 3-ზე იქნება 5. ამრიგად წილადი 12/15 იგივეა რაც 4/5. 4/5 და 1/5 არის უკვეცი წილადები.
გადავიდეთ წილადების გაერთმნიშვნელიანებაზე. წილადების გაერთმმნიშვნელიანება ნიშნავს მოცემული წილადების შეცვლას მათი ტოლი ისეთი წილადებით, რომლებსაც ექნებათ საერთო მნიშვნელი. მაგალითად დავწეროთ წილადი 2/3 და დავწეროთ 1/2. დავიყვანოთ ისინი საერთო მნიშვნელზე. 2/3 ხომ იგივეა რაც 6 4/6, ხოლო 1/2 იგივეა რაც 3/6. ამრიგად მათი საერთო მნიშვნელი იქნება 6. როდესაც გვაქვს ტოლმნიშვნელიანი წილადები და მათი შეკრება გვინდა, მნიშვნელი გადავა უცვლელად, ხოლო მრიცხველები შეიკრიბება. მაგალითად დავწეროთ 3/5 და დავუმატოთ 2/5. ნიშნები გადავიტანოთ უცვლელად, ხოლო მრიცხველები შევკრიბოთ. 3-ს დამატებული 2 ეს არის 5. 5/5 კი ვიცით რომ უდრის 1-ს. ახლა დავწეროთ გამოკლება. მაგალითად 5/7-ს გამოვაკლოთ 2/7. ნიშნელი აქაც გადავა უცვლელად, ხოლო მრიცხველებს გამოვაკლდება ერთმანეთი. 5-ს გამოკლებული 2 კი ეს არის 3, ანუ მივიღეთ 3/7. სხვადასხვა მნიშვნელიანი წილადების შეკრება გამოკლების დროს პირველ რიგში აუცილებელია რომ დავიყვანოთ წილადების საერთო მნიშვნელზე, ხოლო შემდეგ შევასრულოთ შეკრება და გამოკლება ისე, როგორც ვასრულებდით ტოლმნიშნელიან წილადებში. მაგალითად 5/8 და 3/4 შეკრების დროს რას მივიღებთ? გაერთმნიშნელიანებთ, გვექნება საერთო მნიშვნელი 8, ანუ უმცირესი საერთო ჯერადი, 8 გაყოფილი 8-ზე არის 1, 1 გამრავლებული 5-ზე 5, 8 გაყოფილი 4-ზე არის 2, 2 გამრავლებული 3-ზე 6. შევკრიბოთ როგორც ტოლმნიშნელიანი წილადები და გვექნება ნიშნარში 8, ხოლო მრიცხველები შეიკრიბება, ანუ 11. გადავიდეთ შემდეგ წილადებზე. 2/7-ს დავუმატოთ 1/3. ესეც გავაერთმნიშნელიანოთ. 7 და 3 საერთო მნიშვნელი, ანუ უმცირესი საერთო ჯერადი იქნება 21. 21 გაყოფილი 7-ზე ეს არის 3, 3 გამრავლებული 2-ზე 6. დავუმატოთ 21 გაყოფილი 3-ზე 7, 7 გამრავლებული 1-ზე 7. ამრიგად ნიშნელი გადავა უცვლელად, ხოლო მრიცხველები შეიკრიბება, ანუ გვექნება 13. გადავიდეთ გამოკლებაზე. ანალოგიურად ვიქცევით, პირველ რიგში გავაერთმნიშნელიანოთ, ხოლო შემდეგ გამოვაკლოთ მრიცხველებს ერთმანეთი. 5 და 25 საერთო მნიშვნელი იქნება 25. 25 გაყოფილი 5-ზე ეს არის 5, 5 გამრავლებული 2-ზე 10, 25 გაყოფილი 25-ზე ეს არის 1, 1 გამრავლებული 9-ზე 9. ანუ გვექნება 25 და მრიცხველში 1. ამრიგად 2/5-ს რომ გამოვაკლოთ 9/25 გვექნება 1/25. გადავიდეთ წილადების გამრავლებასა და გაყოფაზე. ჩვეულებრივი წილადი რომ გავამრავლოთ ჩვეულებრივ წილადზე, აუცილებელია მრიცხველები გადავამრავლოთ ერთმანეთზე, ხოლო მნიშვნელებიც გადავამრავლოთ ერთმანეთზე. მრიცხველების ნამრავლი დავწეროთ მრიცხველში, ხოლო მნიშვნელების ნამრავლი დავწეროთ ისევ ნიშნულში. მაგალითად 2/5 რომ გავამრავლოთ 4/7-ზე, ეს იქნება 8/35, ანუ 2 გამრავლებული 4-ზე 8, ხოლო 5 გამრავლებული 7-ზე 35. გადავიდეთ შემდეგ წილადებზე. 6/5 გავამრავლოთ 2/9-ზე. 6 რომ გავამრავლოთ 2-ზე, ეს არის 12, ხოლო 5 რომ გავამრავლოთ 9-ზე, გვექნება 45. 12/45 არის კვეცადი წილადი, ამიტომ უნდა ვიპოვოთ მათი უდიდესი საერთო გამყოფი და გავყოთ მრიცხველიც და მნიშვნელიც იმ რიცხვზე. 12-ის და 45-ის უდიდესი საერთო გამყოფი იქნება 3, 12-ის 3-ზე გაყოფისას მიღებული განაყოფი არის 4, ხოლო 45-ის 3-ზე გაყოფისას მიღებული განაყოფი იქნება 15. 4/15 კი უკვე არის უკვეცი წილადი.
გადავიდეთ გაყოფაზე. მაგალითად 2/5 როგორ უნდა გავყოთ 4/7-ზე. გაყოფის შესასრულებლად აუცილებელია რომ გასაყოფი გადავიტანოთ უცვლელად, ანუ 2/5 და გავამრავლოთ გამყოფის შებრუნებულზე. 4/7 შებრუნებული იქნება 7/4, ანუ მრიცხველმა და მნიშვნელმა გაცვალეს ადგილები. მნიშნელი ავიდა მრიცხველის ადგილას, ხოლო მრიცხველი ჩამოვიდა მნიშნელის ადგილას. შემდეგ უკვე ჩვეულებრივ ვასრულებთ წილადებზე გამრავლებას. 2 გამრავლებული 7-ზე ეს არის 14, ხოლო 5 გამრავლებული 4-ზე ეს არის 20. 14 მე-20-ით ვიცით რომ არის კვეცადი წილადი და ყოფთ 2-ზე. 14-ის 2-ზე გაყოფისას მიღებული განაყოფი იქნება 7, ხოლო 20-ის 2-ზე გაყოფისას მიღებული განაყოფი იქნება 10. 7/10, როგორც ვიცით, არის უკვეცი წილადი. როდესაც გვინდა რომ შერეული რიცხვი გავყოთ შერეულ რიცხვზე, ამისათვის აუცილებელია რომ ჯერ ისინი გადავაქციოთ არაწესიერ წილადებად, ხოლო შემდეგ შევასრულოთ გაყოფა. დავიწყოთ არაწესიერ წილადად გადაქცევა. 15 მრავლდება 3-ზე, ეს არის 45, 45 დამატებული 2 არის 47. ნიშნელი გადადის უცვლელად. გავყოთ, ნიშნელი გადავიტანოთ უცვლელად, ანუ 20. 20 გამრავლებული 2-ზე არის 40, 40 დამატებული 7, 47. ახლა კი შევასრულოთ გაყოფა, ანუ პირველი წილადი გადაგვაქვს უცვლელად, ხოლო მეორე წილადს ვაბრუნებთ. უნდა შევაბრუნოთ, ანუ იქნება 20/47. როგორც ხედავთ, მრიცხვაშიც და ნიშნაშიც გვაქვს 47, ამიტომ შევკვეცავთ მას. 20 და 15-იც არის კვეცადი წილადი, ანუ 20 იყოფა 5-ზე და 15-იც იყოფა 5-ზე. 20-ის 5-ზე გაყოფისას მიღებული განაყოფი არის 4, ხოლო 15-ის 5-ზე გაყოფისას მიღებული განაყოფი ეს არის 3. საბოლოოდ მივიღებთ 4/3. 4/3 არის არაწესიერი წილადი და გადავაქციოთ შერეულ რიცხვად, ანუ ეს იქნება 1/1. გამოყავით არასრული განაყოფი მთელი ნაწილი, ნაშთი, ხოლო ნიშნელი გადავიტანეთ უცვლელად. ამ ვიდეო ლექციისთვის სულ ეს იყო. მომავალ შეხვედრამდე.